Honor Magic 6 Pro არის ის ფლაგმანური smartphone, რომელშიც ყველა კომპონენტი უმაღლეს დონეზეა აყვანილი. ძალიან მაგარი აწყობის ხარისხი, ძალიან მაგარი კამერა, ძალიან მაგარი ეკრანი და ელემენტი. ვინაიდან ძალიან ბევრი ადამიანი დაობს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გამოითქმის ამ ბრენდის სახელი, Honor-ია თუ Honor-ი, მოდით Google Translate-ს ვკითხოთ. Honor Magic 6 Pro. Honor Magic 6 Pro. სანამ თვითონ კონკრეტულად smartphone-ზე დავიწყებთ საუბარს, მინდა გითხრათ, რომ Altashi თუ ამ smartphone-ს შეიძლებათ ივნისის ბოლომდე საჩუქრად მოყვება ტაბი 11-10 ნაკელები, რაც შემთთვის მართლა ძალიან საინტერესო და განსაკუთრებული შეთავაზება არის. ახლა კი დავიწყოთ თვითონ smartphone-ზე, დიზაინს რომ შევხედოთ, მთლიანად smartphone-ი მომრგვალებული არის და ხელში ზუსტად ესე იგრძნობა, როდესაც გვიჭირავს. მთლიანობაში smartphone-ი ძალიან კომფორტულია ხელში დასაჭერად, ეტყობა რომ ნამდვილ ფლაგმანურ smartphone-თან გვაქვს შეხება, ეს ალბათ უფრო იქიდან არის გამოწვეული, რომ ხდება ალუმინის კანტები ამ smartphone-ზე. უკან ახალს ასე ხვდებით უზარმაზარ კამერის კუნძულს, სადაც სამი კამერაა ჩაშენებული. კამერებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, ახლა გადმოვიდეთ წინა მხარეს, სადაც შეხვდებით მორკალულ ეკრანს, ანუ გვერდებზე გადასულ ეკრანს. ეს თითქოს ცოტა ძველი smartphone-ების ტრენდია, როდესაც ფლაგმანურ smartphone-ებში ხვდებოდა გვერდებზე გადასული ეკრანი, მაგრამ ჩემთვის პირადად ძალიან პრიორიტეტულია, როდესაც smartphone-ს აქვს მსგავსი ეკრანი, რადგან თქოს უფრო პრემიალურ ხასიათს აძლევს smartphone-ს. ახლა კი გადავიდეთ ამ smartphone-ის ყველაზე მნიშვნელოვან დეტალზე. ეს არის მისი კამერები. გვაქვს სამი კამერა. პირველი მთავარი 50 მეგაპიქსელიანი კამერა, რომელსაც აქვს თვალებადი დიაფრაგმა 1.4-დან 2.0-მდე და რა თქმა უნდა აქვს ოპტიკური ფოტოსტაბილიზაცია. მეორე კამერა, რომელსაც უფრო მეტი რეზოლუცია აქვს, 180 მეგაპიქსელი არის მისი რეზოლუცია და ძალიან მკვეთრი ფოტოების გადაღება შეუძლია. აქვს 2.6 დიაფრაგმა და 2.5x ოპტიკური ზუმი. შეიძლება ბევრისთვის ნაკლებად მნიშვნელოვანი იყოს თვალებადი დიაფრაგმა, მაგრამ ეს იმიტომ არის კარგი, რომ როდესაც ფოტოს ვიღებთ ახლოს არსებული ობიექტების უფრო გამოკვეთა შეგვიძლია, შეგვიძლია რომ ბექგრაუნდი გაუბლაროთ და უფრო მეტი სიღრმეში ვიცეთ ფოტოს. ვიდეო გადაღების შესაძლებლობა კი გვაქვს 4K რეზოლუციაში 30 FPS-ით. ფოტოს კამერებზე რომ ვისაუბროთ, გადმოვალთ წინ და დავინახავთ ორ კამერას, თუმცა ერთი არის ფოტოების გადაღებისთვის, რომელიც არის 50 მეგაპიქსელიანი ულტრავაიდი და მეორე არის კამერა, რომელიც ითვისებს 3D სახის ამოცნობის ფუნქციას. ასე რომ Face Unlock ფუნქცია აქვს ამ smartphone-ს და სხვა smartphone-ებიდან განსხვავებით რომელშიც ასევე გვხვდება face unlock ფუნქცია, ეს გაცილებით უფრო უსაფრთხოა, იმიტომ რომ 3D სახის ამომცნობი კამერა არის მასში ჩამატებული. არის ამ ეტაპზე ბაზარზე და საერთოდ არ უნდა იყოს იმაზე საუბარი, თუ როგორი პერფორმანსი აქვს, როგორი თამაშის პერფორმანსი აქვს და ყოველდღიურ გამოყენებაში როგორ მუშაობს. ყველაზე დიდი პრობლემა ზოგადად რაც აქვთ მძლავრ smartphone-ებს არის მათი გაგრილება, მათი გადახურება. ამ შემთხვევაში ეს პრობლემა არ იკვეთება, smartphone-ი არ ხურდება რამოდენიმე საათიანი თამაშის შემდეგაც კი და ინარჩუნებს საკმარის ტემპერატურას იმისათვის, რომ smartphone-მა throttling-ი არ დაიწყოს და არ დაიწყოს ლაგები გადახურების გამო. ოპერატიულ მეხსიერებასაც შეეხება, გვაქვს 12 GB ოპერატიული მეხსიერება და შიდა მეხსიერება 512 GB UFS 4.0 სტანდარტის. ამ smartphone-ს აქვს Honor Nano Crystal Shield ტექნოლოგია, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი ეკრანი გაცილებით გამძლეა სხვა ფლაგმან smartphone-ებთან შედარებით. გვაქვს LTPO ტიპის ეკრანი 120Hz-იანი განახლების სიხშირით, ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც smartphone-ი გადადის სტატიკურ ეკრანზე და მას არ ვიყენებთ, 120-დან 1Hz-მდე ჩამოდის მისი განახლების სიხშირე, რაც ავტომატურად იმას ნიშნავს, რომ შედარებით უფრო დიდი ხნის განმავლობაში შეუძლია მუშაობა smartphone-ს ზოგადად ამ დეტალის გამო. გვაქვს OLED პანელი, რომელსაც საკმაოდ კარგი ფერები აქვს, უფრო კონკრეტულად TCL/IP აქვს 100%-ზე და მისი სიკაშკაშე, რომელიც ნამდვილად საოცარი დეტალი არის, სტანდარტულად HDR ჩართულზე შეგვიძლია 1600 ნიტამდე გავზარდოთ მისი სიკაშკაშე, მაგრამ განსაკუთრებულ პირობებში smartphone 5000 ნიტამდეც კი შეუძლია ასვლა. ვინაიდან საკმაოდ მძლავრ smartphone-თან გვაქვს შეხება, საკმაოდ მნიშვნელოვანია მისი ელემენტიც. გვაქვს 5600 mAh-იანი ელემენტი. ანუ Snapdragon 8 Gen 3 რო ენერგოეფექტური ჩიპსეტია, ამაზე დავალს საერთოდ ზედმეტი არის და smartphone-ს ერთი დღის განმავლობაში სტანდარტულ გამოყენებაში ჩვეულებრივ შეუძლია მუშაობა. OS რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ბოლო თაობის Android-ი გვაქვს, Android 14 და Magic OS 8.0, რომელშიც საკმაოდ საინტერესო ფუნქციებია დამატებული, მაგალითად ფოლდერები, რომლის გახსნა არ გჭირდება და ისე შეგვიძლია აპლიკაციებზე წვდომა. გვაქვს ასევე საკმაოდ საინტერესო ფუნქცია ხელით მართვა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საერთოდ ისე შეგვიძლია smartphone-ის მართვა, რომ მას არც კი შევეხოთ. smartphone-ის
დამახასიათებლები ნამდვილად შთამბეჭდავია, მაგრამ ასევე არაფრით არ ჩამოუვარდება ის ტაბი, რომელიც ამ smartphone-ს მოყვება საჩუქრად. ეს ტაბი არის Honor Pad X9, რომელსაც ასევე ძალიან კარგი მახასიათებლები აქვს. კონკრეტულად ეკრანზე უნდა გამომხილოს უფრო მეტი ყურადღება, როდესაც ტაბზე ვსაუბრობთ. გვაქვს 2K რეზოლუციის ეკრანი, 121-იანი განახლების სიხშირით და 7650 მAh-იანი ელემენტი. საბოლოოდ შევაჯამოთ ეს smartphone-ი, გეტყვით, რომ მართლაც შთამბეჭდავი მახასიათებლები აქვს. აწყობის ხარისხმა ნამდვილად საოცარი შთაბეჭდილებები დატოვა ჩემზე. მეტალის კანტები გვაქვს ყავის უკანაზე და პირი და როდესაც smartphone-ის ხელში გვიჭირავს, ნამდვილად გვაქვს იმის შთაბეჭდილება, რომ ფლაგმანური smartphone-ი გვაქვს ხელში. გარდა ამისა, უნდა ვისაუბრო მის კამერებზე. 180 მეგაპიქსელიანი კამერა, რომელიც ძალიან მკვეთრ ფოტოებს იღებს 2.5 ოპტიკური ზუმით და 100x ციფრული ზუმით და ასევე უნდა აღმოჩნდეთ მისი ცვალებადი დიაფრაგმა, რაც უფრო მეტ შესაძლებლობებს გვაძლევს ფოტო ვიდეო გადაღებისას. თუ დეტალური ფასებით და მახასიათებლებით დაინტერესდებით ამ smartphone-ებთან დაკავშირებით, შეგიძლიათ ვიდეოს ფეშ მეტითებულ მუზე გადახვიდეთ და იქ უფრო მეტ დეტალს გაეცნობით ამ smartphone-ების შესახებ. მე კი როგორც ყოველთვის, შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.